მოკლედ, თქვენს ეკრანებზე და ჩემს მაგიდაზე დიდად მოკითხული, ბევრჯერ კომენტარებში ნახსენები 14 ინჩიანი Macbook M1 Pro. მიუხედავად იმისა, რომ უკვე 2 თვე გავიდა, რაც ეს MacBook-ები Apple-მ დაანონსა და გამოუშვა, მე მგონი მაინც საინტერესო იქნება მათი unboxing-ი და პატარა ექსპერიმენტი, რომელიც დღეისთვის მოგიმზადეთ. iSpace ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამოგიგზავნა ეს ლეპტოპი და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ არსებობს საქართველოში უშუალოდ Apple Store თუ არა Apple-ის პრემიუმ რესელერი, სადაც დარწმუნებით შეგვიძლია შევიძინოთ Apple-ის ოფიციალური პროდუქცია. ეხლა კი თქვენს წინაშეა ახალი M1 Pro. გამოუშვა 2 მოდელი Apple-ი, ეს იყო 14 ინჩიანი M1 Pro და ასევე 16-იანი M1 Max-ი. აი ეს პროცესი მიყვარს, აი ვის არ უყვარს. ისევ დაგვიბრუნდა მეგობრებო, ისევ დაგვიბრუნდა MagSafe-ი, განახლებული 2017-ის მერე აღარ გვახსოვს MacBook-ებში MagSafe-ი, სანამ პორტებს შევეხები. ესე იგი და 96 ვატიანი დამტენი, რომელიც სადენს უკავშირდება აინც ვერ გაიხსნენ. Type-C-ის სწრაფი დამტენი, რომელსაც შეუძლია ეს MacBook-ი დატენოს ელემენტის ნახევარი, დატენოს ნახევარ საათში. რაც შეეხება მის ვიზუალს, პირველი ყურადღებას იქცევს აი ფორმა კუთხეების, რომელიც ჩემთვის რაღაცა პარალელს ავლებს ახალი სერიების iPhone-ებთან. აი ეს პორტი. ანუ სრული SD კარდის პორტი. ჩემს MacBook-ზე მჭირდება ეს. ან მინიმუმ მჭირდება ეს. ეს კი ჩემი ლეპტოპი წინა წლის M1 Macbook Pro. შემდეგი Thunderbolt 4, 3 პორტი გააჩნია ამ ლეპტოპს და ასევე დამატებული HDMI ყურსასმენის სტანდარტული პორტი და რა თქმა უნდა პორტი დამტენი, რომელიც გახლავთ MagSafe-ი. ასევე განსხვავებულია, ლოგოც ოდნავ გადიდდა. აი ეს წინა MacBook-ებს არ ქონდა გრავირება. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყველაფერში არის ჩემთვის გაგრილების სისტემა, არსებობა და რა თქმა უნდა SD-ის პორტი. ანუ სისქეში ოდნავ გაიზარდა ამ ყველაფრიდან გამომდინარე. რეალურად ზუსტად სკრინის ზომით უფრო მაღალია მის წინა მორბედზე. სანამ ეკრანზე გადავალთ, მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ Facebook ჯგუფი გაკეთდა Tech Squad-ი, ესეთი სახელით, სადაც ტექთან დაკავშირებულ კითხვებს და დახმარებებს უზიარებთ ერთმანეთს და მოკლედ თუ გაინტერესებთ მსგავსი თემები, ნებისმიერი კითხვებით, იდეებით და ასე შემდეგ შემოგვიერთდით 3 2 1. აი ეს მიყვარს. Touchbar-ი. სად არის touchbar? ამაში ვერ ვეთანხმები Apple-ს მე პირადად, იმიტომ რომ ძალიან კომფორტულად ვიყენებ, აი აქ touchpad-ს მომხმარებლებზე დაყრდნობით არ იყოვა საჭირო ეს touchbar-იო. და შესაბამისად დაგვემატა F ღილაკები, დაპატარავებული კუთხეები, მაგრამ დაგვემატა ნოჩი. აი ამ ნოჩის ანუ რეალურად რა არის, იცით? ამ ნოჩის საჭიროება კი არ იყო. უფრო იყო ის, რომ Apple-ის თავის დიზაინის სტილში და თავის სტილში მოექცია ეს ყველაფერი ვიზუალურად, ჩემი აზრით. რაღაცაი პარალელური გავლებული იყო ალბათ iPhone-თანაც. ამ ნოჩში მოთავსებულია, რა თქმა უნდა, ვებკამერა, რომელიც ბაზარზე არსებულ სხვა ლეპტოპთან შედარებით საკმაოდ ხარისხიანი, Full HD-ა. ასევე მოთავსებულია სინათლის სენსორი და პატარა ნათურა, რომელიც წვანედ ინთება, როცა ქოლა. ანუ არ არის Face ID. რატო? მინიმუმ ამით გაправდებოდა ამ ნოჩის არსებობა. ესე იგი 4K ეკრანი გვაქვს 120 Hz-ით. რეალურად 14 ინჩიანი ლეპტოპი გაქვს, მაგრამ სტანდარტულად 14 ინჩიანი სკრინიდან გამოსახულებას ელოდები, იმაზე მეტი გამოსახულება გაქვს. და რა თქმა უნდა, კლავიატურაში არ შეცვლილა ანაბეჭდის სენსორი. მოდი უფრო თვალშესახებად რო განახოთ, ნოჩის სისქეზე დიდი სრული ჩარჩო აქვს წინა მოდელებს და რა თქმა უნდა კუთხეშიც უფრო დიდი ჩარჩო აქვს. რაც შეეხება ყველაზე მთავარს, მეგობრებო, ამ ლეპტოპში და ზოგადად ახალ MacBook-ებში, ეს არის რა თქმა უნდა მისი წარმადობა და მისი ყველაზე დიდი სიმდიდრე ჩიპსეტი. Apple-ის ახალი ინოვაციური მიგნება, რომელმაც გაამართლა, შემიძლია დავადასტურო M1-ით როცა დაიწყო ეს ყველაფერი, თუმცა დღეს გვაქვს კონკრეტულად ამ ლეპტოპში M1 Pro პროცესორი, რომელიც მოიცავს ამ კონკრეტულ მოდელში 8 ბირთვიან CPU-ს და ასევე 14 ბირთვიან GPU-ს, ვიდეო კარტას, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მაგარია. 16 გიგაბაიტიანი RAM გვაქვს ამ შემთხვევაში, თუმცა 32 შეგვიძლია რომ გქონდეს. თუ ეს ყველაფერი არ გვაკმაყოფილებს და მაინც არ ვართ მაყოფილები, არსებობს, როგორც უკვე გითხარით, M1 Max-ი. მოდელი, რომელიც არა მარტო chipsets და პროცესორს გულისხმობს, არამედ მოდელს, რომელიც არის 16 ინჩიანი, ასევე მინიმალური RAM-ით, 32 გიგაბაიტით, სასწაული შესაძლებლობებით. The Verge-ის მიერ ჩატარებული ექსპერიმენტის შედეგები იყო ძალიან გასაოცარი ჩემთვის. 5 წუთ ნახევრიანი 4K ვიდეოს რენდერს Razer Blade-ის ლეპტოპით, რომელსაც გააჩნია 1.11 თაობის i7 RTX 3060 და 16 RAM-ი, დასჭირდა 3 წუთი და 38 წამი. ხოლო 16 ინჩიან M1 Max
ამ ყველაფრისთვის დაჭირდა 1 წუთი და 46 წამი. ჩატარდა ესეთი ექსპერიმენტი, დარენდერდა პრემიერითაც და დარენდერდა Final Cut Pro-თიც. M1 Pro შედეგები არის შემდეგი. პრემიერს დაჭირდა ზუსტად 12 წუთი, დაახლოებით 10 წუთიანი ვიდეოს დასარენდერებლად 4K, ხოლო Final Cut-ით ამ ყველაფერს დასჭირდა 1 წუთი და 25 წამი. ანუ 10 წუთით მეტი დასჭირდა, რომ ამ ლეპტოპს დაერენდერებინა Premiere Pro-თი იგივე ვიდეო, რომელიც წუთნახევარში და წუთი და 25-ში დაარენდერა Final Cut. მემონტაჟეებს, გრაფიკულ დიზაინერებს და მსგავს რთულ ფაილებთან მომუშავე ადამიანებს ეს ყველაფერი მოჰკვრის ძალიან დიდ შვებას, იმიტომ რომ ნებისმიერი გაფართოების, ეს იქნება 4K, 6K თუ 8K Redis მასალა, ყველაფერი ძალიან მარტივად მოერევიან და არ დასჭირდებათ iMac-ების და დიდი კომპიუტერების თრევა. რაც შეეხება ხმას, სპიკერები მოთავსებულია გვერდებში. Abuțev, რა თქმა უნდა, ბოლომდე. ვაუ, ბიჭო. ანუ კინოში ხარ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ Dolby Atmos-ი გახვევია თავს. ასევე ძალიან მარტივი გზით მინდა დაგანახოთ პროცესორის შესაძლებლობები. ამისთვის შევალთ App-ში და ყველა აპლიკაციას ერთად გავუშვებთ. აი, დაბლა დაინახავთ პერფორმანს აი ამ ლეპტოპის. ანუ ჩვეულებრივ ყველაფერს უშვებს, არანაირი ფრიზინგი, არანაირი არაფერი. ყველაფერი ხოძეა რა. იქიდან გამომდინარე რომ ახალი ლეპტოპია და ეხა ჩავთვეთ, ყველაფერი გადის სინქრონიზაციას ან რაღაცა, რა ვიცი, აზრზე მოდის, იმიტომ რომ პირველად ერთობა ეს აპლიკაციები ამ ლეპტოპში. ეს ლეპტოპი არის ნამდვილი საქმიანი ადამიანებისთვის. უსაქმურებისთვის და პოლმოს მაყურებლებისთვის სხვა ლეპტოპებიც გამოდგება. ასე რომ ჩემო მეგობრებო, აუ ბოდიში რა, ვერტფერი გველოდება და უნდა წავითით. ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. ეხლა ერთად დავჯდებით და აქვე ადგილზე დავამონტაჟებთ და ვნახავთ Facebook და Instagram Reels-ის ვიდეოს დარენდერებას, რამდენი წამი დასჭირდება ახალ M1 Pro-ზე. ვიდეო გამოვიდა 54 წამი, რა თქმა უნდა ვარენდერებთ 4K H264 ფორმატში. და ვიდეოს რენდერს, როგორც ხედავთ, დასჭირდა სულ რაღაც 8 წამი. შედეგის ნახვა კი შეგიძლიათ ჩემს Instagram Reels-ში. ახლა საინტერესო ის არის, თუ რომელი უფრო დიდი ნახტომია. ჩემი გადმოხტომა 4000 მეტრის სიმაღლიდან, თუ ახალი Macbook M1 Pro და M1 Max-ის სხვა ლეპტოპებთან შედარებით.